საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი ბრიქსის სამიტზე არ მიიწვიეს, რომელიც სამხრეთ აფრიკაში გაიმართება. ამის შესახებ სამხრეთ აფრიკული გამოცემა News 24 წერს. გამოცემის ცნობით, ღონისძიებაზე მიწვევა თავად მაკრონმა ითხოვა. 2023 წლის ივნისში ოპინიონი წერდა, რომ მაკრონმა სამხრეთ აფრიკის პრეზიდენტ სირილ რამაფოსას სთხოვა ღონისძიებაში მონაწილეობის უფლება. Რატომ უნდოდა ბრიქსის სამიტზე დასწრება მაკრონს, რომლის ქვეყანას მისი წევრი არა, არც ისე ნათელია. სამხრეთ აფრიკის ხელისუფლებამ სამიტზე საფრანგეთთან ერთად ასევე არ მიიწვია ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი. სამიტზე მიწვეულია 70 სახელმწიფოს ლიდერი, რაც ცხადყოფს, რომ ასოციაცია ძირითადად ორიენტირებულია განვითარებად ქვეყნებზე. შეგახსენებთ, რომ სამიტი 2023 წლის 22-24 აგვისტოს გაიმართება. Უცხოური მედიის ცნობით პუტინი დასავლეთ ყველაზე გემრიელ ლუკმას ართმევს. ეს ძალიან საინტერესო სიახლე რუსეთის ფედერაციის სივრცეში რატომღაც შეუმჩნეველი დარჩა. არადა ის ძალიან სერიოზულია და სამწუხარო შედეგებს მოუტანს ქვეყნებს, რომლებიც არ წყვეტენ სანქციების დაწესებას რუსეთის წინააღმდეგ. შემთხვევით არ არის, რომ ამ ქვეყნების საგარეო უწყებები ახმაურდნენ და შეეცადნენ რაიმე ეღონათ რუსული სვლის წინააღმდეგ. ყველასთვის ცნობილია რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის ვიზიტის შესახებ აფრიკაში, კერძოდ ეგვიპტეში, უგანდაში, კონგოში და ეთიოპიაში. არაშორს მჭვრეტელმა ადგილობრივმა მედია საშუალებებმა შეკითხვაც დასვა ასეთ დროს, რა საჭირო იყო ზემოთ ხსენებულ ქვეყნებში გამგზავრება. პასუხი საკმაოდ მარტივია. რუსეთის ფედერაცია გეგმავს ეგრეთ წოდებული მოსკოვური მსოფლიო სტანდარტის MWS-ის შექმნას. ეს იქნება ძვირფასი ლითონების ბაზრის ახალი საერთაშორისო სტანდარტი, რომელსაც შეუძლია მთელი შეუწყოს ძვირფასი ლითონების დარგის ნორმალურ ფუნქციონირებას. ის თავისი ფუნქციებით ძვირფასი ლითონების ბაზრის მონაწილეთა ლონდონის ასოციაციას ალტერნატივად უნდა იქცეს. Სწორედ იმ ბრიტანული ორგანიზაციის, რომელიც თავისი ამერიკელი მეგობრების დახმარებით ფაქტობრივად ჯანგბადს უკეტავენ სანქციებით ყველა იმ ქვეყანას, რომელიც არ მოსწონს. ახლახან ეს მოხდა რუსეთის მიმართ, მანამდე კი ირანის, ჩრდილოეთ კორეის და სირიის წინააღმდეგ. ასოციაციას მიზანში ყავს ამოღებული ჩინეთიც. იმისთვის, რომ ლონდონმა სხვა ქვეყნების განვითარებისთვის პრობლემების შექმნა ვერ შეძლოს, კრემლში რეალიზება დაიწყეს გეგმის, რომელიც მთელი პლანეტის ეკონომიკას შეცვლის. ახალ სტრუქტურას საფუძვლად დაედება ძვირფასი ლითონების სპეციალიზებული საერთაშორისო ბირჟა შტაბ-ბინით მოსკოვში. ის გამოიყენებს ახალ სტანდარტებს MWS. არსებობს ასევე წინადადება ფასების ეგრეთ წოდებული ფიქსინგის კომიტეტის შექმნის შესახებ, რომელშიც ამ ახალი სტანდარტების გამოყენების პირობით შევლენ ძვირფასი ლითონების ბაზარზე წარმოდგენილი ქვეყნების ცენტრალური ბანკები. და რაც მთავარია, ახალ ორგანიზაციაში გათვლა კეთდება ფასების ფიქსინგზე მთავარი მონაწილე ქვეყნების ეროვნულ ვალუტაში. ახალ ორგანიზაციაში შევლენ პირველ რიგში ბრიქსის მონაწილე ქვეყნები. ასევე წევრობის სურვილი უკვე გამოთქვეს ვენესუელამ, პერუმ, სამხრეთ ამერიკის და აფრიკის სხვა ქვეყნებმა. ორგანიზაცია ხელს შეუწყობს LBMA-ს მონოპოლიის მოშლას და თეთრ სახლს აატირებს. რუსეთი ფაქტობრივად ქმნის ოქროსა და პლანეტის ბაზარს, რომლებსაც დაარეგულირებენ ის სახელმწიფოები, რომლებიც ფლობენ ამ ლითონების საბადოებს და არა პარაზიტი ქვეყნები. ამ ბაზის საფუძველზე სერიოზული წინსვლა ელის ეროვნულ ვალუტებში საერთაშორისო ურთიერთანგარიშწორების მსოფლიო ფინანსურ სისტემას, რომელიც შეავიწროვებს და გაანდევნის დოლარებს, ევროებს და ფუნტებს, რაც მსოფლიო გადატრიალების ტოლფასია. Სწორედ ამის გამო დასავლეთის ქვეყნების და განსაკუთრებით ბრიტანეთის პრემიერის ოფისი ერთმად აშავებენ სერგეი ლავროვის ვიზიტს. Და ბოლოს რამდენიმე ციფრი ოქროს მოპოვების მსოფლიო ბაზრის შესახებ. 2021 წლის მონაცემებით მთლიანობაში ყოველწლიურად მსოფლიოში 3500 ტონა ოქრო მოიპოვება. აქედან შეერთებული შტატების და რუსეთის სხვა არაკეთილმოსურნე ქვეყნის მოპოვების წილი 22%-ია. ბრიქსის ქვეყნების ასევე თურქეთის, ირანის, ეგვიპტის და არგენტინის 35%, აფრიკის ქვეყნების 22%. თუ კი ეს ქვეყნები ახალ ორგანიზაციაში გაწევრიანდებიან, ისინი გააკონტროლებენ მსოფლიოს ოქროს მოპოვების 57%-ს, რაც საკონტროლო პაკეტია. ამას ემატება პერუ და ვენესუელა თავისი 5%-ით. 57 პლუს 5 უდრის 62-ს. რუსეთი ახალი ორგანიზაციის შექმნით და სხვა ქვეყნებთან მოლაპარაკებით აპირებს დოლარის, ევროსა და ფუნტის გაძევებას ზვირფას და იშვიათ ლითონებთან დაკავშირებული საერთაშორისო ანგარიშწორების სისტემიდან.
CNN-მა წარმოუდგენელი აღმოჩენა გააკეთა. უკრაინის შემოწირული იარაღი მოიპარეს. მაგალითად, გასული წლის ივნისში ჰუმანიტარულმა მუშაკებმა $17,000 რონიშილეტები მოიპარეს. აგვისტოში მოხალისეებმა 60 თოფი და 1000 ტყვია შავ ბაზარზე ხელმეორედ გასაყიდათ. ამერიკის თავდაცვის დეპარტამენტის მოხსენების თანახმად, მოხალისე მებრძოლებმა და იარაღის დილერებმა გასულ წელს უკრაინაში მოიპარეს დასავლეთის მიერ მიწოდებული იარაღი და სხვა აღჭურვილობა, რომელიც განკუთვნილი იყო უკრაინის ჯარებისთვის. გენერალური ინსპექტორის მოხსენებაში აღნიშნულია, რომ პენტაგონს არ აქვს შესაძლებლობა თვალყური ადევნოს და აკონტროლოს ყველა ამერიკული აღჭურვილობა უკრაინაში შესვლისას, როგორც ამას მოითხოვს იარაღის ექსპერტის კონტროლის კანონი. მოხსენების თანახმად, რომელიც 2022 წლის თებერვლიდან სექტემბრის ჩათვლით პერიოდს მოიცავს, თავდაცვის თანამშრომლობის ადმინისტრაციამ ვერ ჩაატარა სამხედრო აღჭურვილობის ბოლო გამოყენების მონიტორინგი, რომელიც შეერთებულმა შტატებმა 2022 წელს მიაწოდა. ცენტრალური სადაზვერო სააგენტოს ყოფილმა ანალიტიკოსმა ლარი ჯონსონმა განაცხადა, რომ პოლონეთი გეგმავს ოპერაციის დაწყებას. შესაძლოა ბელარუსის წინააღმდეგ. ეს ყველაფერი კი ნატოს ომში ჩართვისთვისაა საჭირო, რადგან ახლა ისინი ხვდებიან, რომ უკრაინა აგებს ომს, თქვა ჯონსონმა. მათ აღარ შეუძლიათ შეინარჩუნონ ის იმიჯი, რომლითაც ამბობდნენ, რომ უკრაინა იმარჯვებს ან უკრაინა ებრძვის რუსეთს. ყველაფერი პირიქითაა. რუსეთი ანადგურებს უკრაინას, პოლონეთი კი სასოწარკვეთილია და ცდილობს რაღაც გააკეთოს ნატოს ომში ჩართვისთვის და პრობლემა არის ის, რომ ნატოს არ აქვს იმის ძალა, რომ ბრძოლის ველზე ცვლილებები შეიტანოს, თქვა ლარი ჯონსონმა. უნგრელი ჟურნალისტი მიკლოშ მოლნარი დაინტერესდა, როგორ იქცა ევროკავშირის სამხედრო ორგანიზაციას, რომელიც თავდაპირველად ეკონომიკური მიზნებისთვის შეიქმნა. მისი აზრით, ბრიუსელი ორგანიზაციას სამხედრო ორგანიზაციის ნარატივს აძლევს. ევროკავშირი თავდაპირველად შეიქმნა ბაზრის გაერთიანებისთვის, როგორც ეკონომიკური გაერთიანება, და ახლა გადაიქცა სამხედრო გაერთიანებად. ბრიუსელი წარმოადგენს ფაქტობრივად სამხედრო ორგანიზაციას. ევროკავშირი ფულის გადარიცხვის მექანიზმებს აკავშირებს იარაღის გადაცემის მექანიზმებთან. ეს არის სამხედრო ალიანსის ლოგიკა. უსასრულოდ შეგვიძლია დავსვათ კითხვა, ვინ მისცა მათ ასეთი ძალა, რომელი ევროპული ხელშეკრულება აძლევდა ბრიუსელის ბიუროკრატებს ამის გაკეთების უფლებას. CNBC-ის ცნობით, უკრაინის კონტრშეტევა ჩავარდა, კიევისთვის საშიშროება იზრდება, მას მხოლოდ 3 თვე დარჩა კონტრშეტევამდე. ამ დროისთვის მათ ამოეწურათ საარტილერიო საბრძოლო მასალა და ქვეყანა დაიწყებს დათმობაზე წასვლას. სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ ოპერაციის წარუმატებლობა გარდაუვალი რეალობა გახდება, წერს CNBC News-ი. კონგრესმენები და პოლიტიკური კომენტატორები პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციას, იუსტიციის დეპარტამენტს და მთავარ პროკურორს აკრიტიკებენ. ზოგიერთი მათგანი ბაიდენის იმპიჩმენტის დაწყებას ითხოვს. კონგრესმენმა ტიმ ბერჩეტმა ტენესიდან გაყალბებულ არჩევნებზე ისაუბრა და იუსტიციის სახლი ჭაობშიადარა. ასე ხდება, როცა მეორე მხარე იპარავს არჩევნების შედეგებს. აი, ვინ მივიღებთ ჩვენ თეთრ სახლში და ვის მივიღებთ იუსტიციის სახლში? ეს არის ჭაობი, თქვა ტიმ ბერჩეტმა. პოლიტიკურმა კომენტატორმა ტრამპის მორიგი გამოძიების გავლენის შესახებ და 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ისაუბრა. ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტი უთვალთვალებს დედებს, ორსული ქალის დახმარების ცენტრებს, ახლა კი ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს, რომელიც მართლაც მართავდა ქვეყანას. ახლა კი მისი მოწინააღმდეგე პოლიტიკური ოპონენტი მართავს ქვეყანას. ტრამპის ამომრჩევლები ამ ყველაფერს თვალს ადევნებენ. ყოფილი პრეზიდენტის მიმართ აგორებული ბინძური კამპანია უფრო აძლიერებს ტრამპს. რესპუბლიკელმა კონგრესმენმა კლაუდია ტენიმ პრეზიდენტ ბაიდენის იმპიჩმენტის პროცესი მოითხოვა. მისი თქმით, ბაიდენის ამჟამინდელი მდგომარეობა უოტერგეიტზე უარესია და შეერთებულ შტატებს ჯერ არ უნახავს ასეთი ბინძური თეთრი სახლი, მთავარი პროკურორი და იუსტიციის დეპარტამენტი. ისინი ცდილობენ აღზრან საქმე ტრამპის წინააღმდეგ, რომელსაც დანაშაული არც კი ჩაუდენია. ჩვენ გვაქვს აშკარა სისხლის სამართლის დანაშაულები, რომლებზეც გენერალური პროკურორი და იუსტიციის სამინისტრო არაფერს აკეთებენ. ნიკარაგუას პრეზიდენტი დანიელ ორტეგა კმაყოფილია, რომ უკრაინის პრეზიდენტი სელაკის სამიც ვერ დაესწრო. მათ სურდათ ფაშისტის, უკრაინის ნაცისტი პრეზიდენტის მოყვანა სელაკის სამიცზე დასასწრებად. ევროპელები მოითხოვდნენ, მაგრამ სელაკის ქვეყნების უმეტესობა არ დაეთანხმა. შედეგად მათ ვერ შეძლეს აქ უკრაინის ფაშისტი პრეზიდენტის დაყენება, თქვა
თქვა ნიკარაგუის პრეზიდენტმა დანიელ ორტეგამ. Სერბეთში მოეწყო აქცია, რომელშიც ათასობით ოჯახი არატრადიციული ღირებულებების დაწესების წინააღმდეგ გამოვიდნენ.